გამარჯობათ, თქვენ უყურებთ მთავარს 11 საათზე ახალ ამბებს ნინო გიგაური გაგასცემთ. Parlamentul Salome Zurabishul Selodabi, anis prezidentis rangshi dghes bolo tsliur mokhsenebas tsaradgens. Sagazapkhulo sessiis pirveli plenarulis khdoma 12 saatze daiqeba. Sanam mekhute prezidents uplebamosilebis vada amoetsureba, saintereso aristvis gamoiqenebs saparlamento tribunas is bolojer. Tu vimshelebt misi tsina gamosvlit parlamentshi ra drosats prezidentma otsnebis khelisupleba da misi mushaoba mtsavet gaakritika, mosalodnelia rom am shemtkhovashits martveli gundi misi kritikis samizne gakhteba. Parlamentidan Tatiana, vă mulțumesc pentru vizionare. Susta de ertsaatshi, prezidentis საკანონმდებლო organoshi, mova da tsaradgens mis bolo angarish, sagazapkhulo sessiis pirvel khdomaze, vinaidan sakartvelos prezidents ukve, 2024 tsilis bolos, misi tanamdeobaze qopnis vada etsureba da dghes gansakutrebit saintereso ra ekneba satkmeli sakartvelos prezidents, parlamentis deputatebistvis, mtavrobistvis, amkhriv zalyan saintereso-a is rom, tsina mtavroba gadadga, jerjerobit akhali mtavroba ar aris danishnuli S-a interesat vinda este dres khdomas aghmasrulebeli khelisuflebidan arsebobs aseti informatsia ro ministrebis movaleobis shemsrulebelbi movlenda aseve vicepremieri romelis aris premierministrobis movaleobis shemsrulebeli anu savaraudo chven ak vikhilavt Levan Davidashvilis da aseve mtavrobis ministra kabinets da dres gansakutrebit kartuli otsnebis pozitsia aris amkhriv sainteresuo vinaidan tsina shemtkhovashi maqurebels kargad akhsovs rom kartuli otsneba pekhse ar tsamoudga prezidents rats Coerțuari și urat cum copelii jesti. Martorii partei sunt credând că zara concrete bine și ni rasa pe ire bine. Tumtăm martor partea și dar nu ne buliari. Andron președinte. Gaj garab sunt xoldam xold opoziției. Sunt xardam cer președinte. Gzamni lepste așa ve axene bine. Salome Zurabishvili romisaris constituției stambrovi președinte. Salome Zurabishvili. Arana neutralitatea în contextul arjdeba. Is bolo ecusitua erti celzadi atitkmis. Aris mtelianat radicaluri opoziției narativze gadasuli, da chven amasats vambobt rom gvaqs molodini rom es adamiani archevnebamde mtsirekhnit adre savaraudot gadadgeba tavisi poziciidan da ert-ert opoziciur gaertianebas viekedleba ritic is sheetsdeba rom sazogadueba garkvoutsilat chetstomashi sheiqvanos rom titkos da es aris ragatsa sva Zala, da, ara, naționalul Mozdraoba, Andros, Hvela iz Zala, Romotanat, Salome Zurabishvili, Shemdgomi, coaliția, Shesad Lebelia, Ganhilul Liknes, Esikneba, naționalul Mozdraoba, Esikneba, Lelo, Esikneba, Guaramia, Esikneba, Gahariatu, Ase Shemdek, Eshvela Aris, Ishena Ertebi, Romlevis, Ertianubashi, naționalul Mozdraoba, Sarmoatke. Mevisurab Duro, am bolo, gamos, Lutros, Mancei Gaus, Tau, președintele, s-a cutare cu Ernest Lanzurisken. Sakartvelos gashaoebisken da ase shemdgom. Vnakhot ras izavs, magram akamde titon meiqvana sakme, rom sakutar amorchevlebs agina, sakutari sakhmtipo ashava, sakhmtipo institutebze tkva ro demokrati ar aris da ase shemdgom. Vnakhot ras izavs am bolozarze, tu eqo gonieriba da normalurad gamovida, ikneba kargi. Susta 12 საათზე საგაზაფხულო სესიის პირველი სხდომა გაიხსნება პრეზიდენტის წლიური მოხსენებით და განსაკუთრებით საინტერესოა რა გზავნილები ექნება სალომე ზურაბიშვილს იმ ფონზე, როდესაც 30 დეკემბრის შემდეგ, მას შემდეგ რაც ბიძინა ივანიშვილი დაბრუნდა პოლიტიკაში, სალომე ზურაბიშვილს შიდა პოლიტიკაზე ერთი სიტყვაც კი არ უთქვამს. Prezidentis ბოლო გამოსვლასთან დაკავშირებით პოლიტიკური შეფასებები თათია წოწონავამ გააკვაცნო. Parlamentul განახლებული ახლებული მთავრობისა და სამთავრობო პროგრამის დამტკიცების პროცედურები გრძელდება. Parlamentis უთმა იურიდიულმა ადამიანის უფლებათა თავდაცვისა და საპროცედურო საქმეთა კომიტეტმა პრემიერობის კანდიდატის ირაკლი კობახიძის მინისტრთა შემადგენლობას და პროგრამას ნდობა უკვე გამოუცხადა. Მინისტრთა კაბინეტის წევრებთან შეხვედრა საკანონმდებლო ორგანოში დაპირისპირებისა და შეურაცხყოფის ფონზე მიმდინარეობდა. Მწვავე კამათი დარბაში ხელისუფლებასა და ოპონენტებს შორის მთელი დღე გაგრძელდა. Საკომიტეტო მოსმენები დღეს 4 საათიდან განახლდება. Გაგრძელდება ხბალაც 7 თებერვალსაც 8 თებერვალს კი პლენარულ სხდომაზე უმრავლესობა ირაკლი კობახიძის მთავრობას საბოლოოდ დაამტკიცებს.
Ჩვენ პირველივე დღიდან გამოუცხადეთ ნდობა წარმოდგენილ სამთავრობო გუნდს. Ნომერ პირველი პრიორიტეტი აქვს მინიჭებული ჯანდაცვასა და სოციალურ პაკეტს. მეორე ბიუჯეტის ქვეყანაში ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტები. მესამე ბიუჯეტი არის განათლება, მეცნიერება და ახალგაზრდობა. Ეს არის მოქალაქეთა ინტერესებზე ორიენტირებული ბიუჯეტი, რომლის განხორციელებასაც რამდენიმე დღეში უკვე ახლად გამოცხადებული ნდობით ირაკლი ხეთის მთავრობა გაუწყდა 12 წლის მანძილზე ყველა საკითხი რაც დაპირდნენ ხალხს არც ერთი არ შეასრულეს და ღარიბაშვილის კობახიძის ცრულებით ეკონომიკა ვერ გამოჯობესდებოდა ქართული წრება ვერ პასუხობს მთავარ საკითხს რას გააკეთებდნენ ღარიბაშვილისგან განსხვავებულად არა აქვს ეს ხედვა არც ბიძინა ივანიშვილის არც კობახიძეს არც ღარიბაშვილს და ეხლა უნდათ რომ ეს რაღაცა კობახიძე მოუყიდონ ვითომ რაღაცა ეკონომიკური წლის წინსვლის გასაღები და ჩვენ ხო ვიცით რომ ირაკლი კობახიძეს ესეთ ხედვები არა აქვს ეს არის მორიგი სატყუარა მორიგი ტყიუკი ბიძინა ივანიშვილის რომელსაც ხალხი არ ჭამს ზოგადად გაწაფულებები არიან მაგრამ წილში რაღაც მანიპულაციები ცდილობენ რაღაც თავი წარმოაჩინონ თითქოს გრანდიოზული ეკონომიკური ის დაგვაქვს თითქოს ქვეყანაში რაღაც ეკონომიკური ვითარება ძალიან პოზიტიურია 600000-ზე მეტი ადამიანი არის რომელიც სოციალური დახმარებას რაც იმას ნიშნავს რომ ეკონომიკური ფონი ქვეყანაში ძალიან მძიმე არის მილიონზე მეტი ადამიანი არის დარეგისტრირებული სოციალურ დაუცველთა ბაზაში რაც იმას ნიშნავს რომ ეს ადამიანები თვლიან რომ დამოკიდებულად ცხოვრება არ შეუძლებთ ესეთ ფონზე რაღაც მანიპულაციების წარმოჩენა ხო ძალიან ცუდი არის იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ცუდად აისახება ჩვენ ქვეყანას ირაკლი კობახიძის ცოლი პრემიერ-მინისტრის უშუალო დაქვემდებარებაში არსებულ უწყებას ხელმძღვანელობს. ხელისუფლების ოპონენტები ინტერესთა კონფლიქტზე საუბრობენ. ნატალია მოწონელიძეს კანონმდებლობის მიხედვით კონკრეტული ვადა აქვს, რა დროშიც მან განცხადება უნდა დაწეროს და დაკავებული პოზიცია დატოვოს. მომავალი პრემიერ-მინისტრის ცოლი სახელმწიფო უწყების საჯარო და კერძო თანამშრომლობის სააგენტოს ხელმძღვანელად მუშაობს. ეს უწყება გიბერდაბერ საქართველოს პრემიერ-მინისტრთან არის დაკავშირებული. ნატალია მოწონელიძის სამუშაო ადგილის შესახებ ინფორმაცია მითითებულია როგორც თავად საჯარო და კერძო თანამშრომლობის მობის სააგენტოს ვებგვერდზე, ასევე მათსავე დეკლარაციებში. მე არ მაქვს ინფორმაცია, რამდენად ეს უწყება უშუალოდ მთავრობის მეთაურის დაქვემდებარებაში არის. თუ ეს ასეა, ალბათ, ასე ვთქვათ, ამ კონტექსში სწორედ კანონიდან გამომდინარე პოზიცია იქნება მიღებული. ქართული ოცნებისთვის დამახასიათებელია ის, რომ ოჯახის წევრები არიან ხოლმე მაღალ თანამდებობებზე. ეს მათი, ასე ვთქვათ, მართლობის მოდელი და ფორმა. კანონმდებლობა და ამაზე შესაბამისი ინსტიტუტები უნდა მუშაობდნენ, მათ შორის უნდა მუშაობდეს ინსტიტუტები, რომლებიც ამ მიმართულებით ეს იქნება ანტიკორუფციული ბიურო თუ სხვა ინსტიტუტები, რომელიც ამ მიმართულებით კონტროლს უნდა უწევდნენ კონკრეტული პირების მიმართ პასუხისგებლობას. ეს არ არის მხოლოდ, ასე ვთქვათ, ჩაითვალოს მხოლოდ კონკრეტული პირის ნეპოტიზმთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს არის პასუხისგებლობა იმისა, რომ არ ქონდეთ ადამიანებს, ერთი ოჯახის წევრებს ერთმანეთთან ანგარიშვალდებულება სამსახურებრივი. პირველ რიგში კანონმდებლობა გვეუბნება, რომ ამგვარი, ასე ვთქვათ, ურთიერთკავშირი და ამგვარი ინტერესთა კონფლიქტი არის დაუშვებელი კანონმდებლობის მიხედვით, იმიტომ რომ არ შეიძლება იმ უცხებიდან იღებდე შემოსავალს საჯარო მოხელე, რომელი უცხების ზედამხედველობაც გევალება შენ. ყველა თუ ჩვენ დავაკვირდებით და ვნახავთ, ამაზე რეაგირება ადეკვატური იქნება თუ არა და თუ არ ექნებოდა და მისი ცოლის და თვითონაც გააგრძელებენ აი ამ სამსახურებში, ასე ვთქვათ, საქმიანობას, ეს იქნება კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, მაგალითი იმისა, თუ კანონის როგორ არ დაეძებენ, ოდესაც საქმე ეხება კორუფციას, ნეპოტიზმს და ოჯახის წევრების, ასე ვთქვათ, კეთილდღეობას. ევროკავშირის ელჩს, რომელიც თვლის, რომ საქართველოში ცვლილებები ფასადურია, ეთანხმებიან არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებიც. ისინი, ვინც მართველმა გუნდმა 9 რეკომენდაციის შესასრულებლად შექმნილ სამუშაო ჯგუფში არ მიიწვია, პაველ ჰერჩინსკის განცხადებას ეხმაურებიან. მათთვის გაუგებარია, რატომ არ არის რეკომენდაციებზე მუშაობის პროცესი მეტად ინკლუზიური და რატომ არ ეძლევათ ავტორიტეტულ არასამთავრობოებს მასში მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა. მე შეგახსენებთ, ევროკავშირის ელჩმა ქართული ოცნების მიერ გატარებულ რეფორმებს კოსმეტიკ ორი უწოდა და მათ მოუწოდა გაატარონ ძირეული ცვლილებები. მნიშვნელოვანია შეფასება, რომელიც ელჩის მხრიდან გაისმა, რომ ეს უნდა იყოს ჩართულობითი პროცესი. ეს წერია გაფართოების ანგარიშშიც საქართველოსთან მიმართებით, რომ ჩართულობა უნდა იყოს ფართო, ეს უნდა იყოს შესაძლებლობა ყველასთვის, რომ ამ პროცესში საკუთარი წვლილი შეიტანონ და გაუგებარია, რატომ ზღუდავს ამას ქართული ოცნება. ჩვენ რა მიზანიც გვაქვს, არის ის, რომ ხელი შეუწყოთ რეფორმების განხორციელებას და ქვეყანას იმისთვის, რომ მან კიდევ ერთი ნაბიჯი გადადგას ევროპისკენ. კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ქართულ ოცნებას, რომ გახსნას შესაძლებლობა დიალოგისთვის არასამთავრობო სექტორთან ფართოდ და არამხოლოდ ერთი პლატფორმის ჩართულობით.
Elchis este განცხადება არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ რეალურად ქვეყანას ის რეფორმები, რაც 9 ნაბიჯში გაწერილი და მანამდე 12 ნაბიჯში იყო გაწერილი, თავად ჩვენს ქვეყანას ჭირდება იმისათვის, რომ დემოკრატიული განვითარებით გააგრძელოს სვლა. Არ არის საკმარისი ფორმალური თუ ფასადური რეფორმები და მხოლოდ კოსმეტიკური ცვლილებები, არამედ საქართველოს რეალურად უნდა აჩვენოს ნება, რომ ის მზად არის კონსენსუსზე დაფუძნებული პოლიტიკა აწარმოოს, როდესაც რეფორმები ხორციელდება, ეს პროცესი უნდა იყოს ინკლუზიური, ყველა ჩართული მხარე უნდა იღებდეს მონაწილეობა. Uamintobis gamo avtomobilebi shepherxebit gadaadgildebian gzis ramzenime monakvetse saavtomobilo gzebis departamentis informatsiit Kutaisi Alpane Mamisonis Ughaltekhilis saavtomobilo gzis monakvetse qldis natsili chamoishal adgilze qolasakhis transportis mozraoba am droistvis akrzalulia. Intensiuri tovisa da dabali temperaturis gamo vaziani Gombori Telavis saavtomobilo gzis garqvel monakvetebze mozraoba mkholod magali gamovlobis avtotransportistvisa dasashobi. Avtotransportis mozraoba akrzalulia Gudauri Qobisa da Juari Lastilis monakvetebzes. Tsukhal guyan kham de ce mătura o bășe părhăbulii o careli ruisi se da ne-a dăxturis mimartul abitați. Slirma karma da gada ughebelmats, imam probleme bishekna anakliashit, statporilia satshorobeli sakhlebis pirveli sartulebi, karma administratsiul shenobebs sakhuravebi gada khada, slirmats, imam ki probleme bisheukna mdinare enguris sanapiroze mtshovreblebs. Mati sakhlebi titkmis srulad datporilia, samasholo samsakhurma ojekhebidan mokhutsebi da bavshebi usaprtkho adglas gada iqana. Mosakhleoba izo dakhmarebis molodinshia, am droistvis anakliashit, imam gada iqo, tumtsa amidis gauareseba isel mosolodnelia. Ar guedina telegramis განმავლობაში ხო ხედავთ რა სახში ვერ შევდივართ, ვართ მეორე სართულზე, უკიდურესად ყველაფერი გაფუჭებულია, განადგურებულია. Იმედი არაფრის არ აქვს, ასე ვიძირებით ნელ-ნელა. Პატრონი ჩვენ არ გყავს და გიშველეთ. Bolo dros bavshebze seksualuri zaladobis gakhshirebul fakteps adamianis upleba damtsvelebi ekhmaurobian da sazogadoebas meti aktivrobisken moutodoben rata droulad gamounindes mskavsi shemtkhovebi da qvela damnashave kanonis sruli simkatsrit daisajos. Gakhshirebuli zaladobis faktebis paralelurat ki shinagan sakmeta ministri atskhadebs rom is am danashavulis tsinashe uzluria da situatsiis gakontroleba mistsalebs aghematepa. Bavshta uplebebis damtsveli organizatsiebi qvela zaladobis mskhverpls moutodoben droulad mimarton shesabami samsakhurebs da darekon as 12-ის ცხელ ხაზზე. მიმართვის შემთხვევაში ნებისმიერი პირის ანონიმურობა გარანტირებული იქნება. Ბავშვებს აქვთ უფლება, რომ მათ ქონდეთ ინფორმაცია საკუთარი უფლებების შესახებ, ქონდეთ ინფორმაცია პრაქტიკაში, როგორ გამოიყენონ ეს უფლებები, როგორ დაიცვან თავი და აქვთ უფლება, რომ იმ გარემოში, სადაც ბავშვები არიან, დააიდენტიფიცირონ ხალხმა, რომ ბავშვი ჭირდება დახმარება, მათ შორის სკოლა. შესაბამისად, მინისტრი არ უნდა აკეთებდეს განცხადებას, რომ მას არაფრის შეცვლა არ შეუძლია, როდესაც შემაშფოთებელი სტატისტიკა გვაქვს ჩვენ ბავშვთა მიმართ ზალადობის და რეალურად მართლა არაფერი არ იცვლება. Ამის საწინააღმდეგოდ სახელმწიფოს ევალება თითოეულ ბავშვამდე მიიტანოს ის ცოდნა, რაც აუცილებელია მის მიმართ დანაშაულის მინიმუმამდე დაყვანისთვის.